საარჩევნო ადმინისტრაციისთვის თანაბარი სერვისების მიწოდება და ინკლუზიური გარემოს ხელშეწყობა ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს. ამ თვალსაზრისით ჩვენთვის ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებთან შეხვედრები, ახალგაზრდებთან შეხვედრები ერთ-ერთი პრიორიტეტული არის და მოხარული ვარ, რომ ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის ორგანიზებით შესაძლებლობა გვქონდა, მონაწილეობა მიგვეღო მორიგ საინფორმაციო შეხვედრაში, რომელიც მარნეულის სასწავლო ცენტრში გაიმართა და ახალგაზრდებისთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია სხვადასხვა მნიშვნელოვან საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის მოახლოებული 4 ოქტომბრის არჩევნების შესახებ. ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში დღეს საინფორმაციო ხასიათის შეხვედრა გაიმართა ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის მარნეულის სასწავლო ცენტრში. ახალგაზრდებს შესაძლებლობა ჰქონდათ ინფორმაცია მიეღოთ საარჩევნო პროცესის ადმინისტრირებასთან დაკავშირებით. შეხვედრის დასასრულს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარესთან ერთად კურსდამთავრებულებს ქართული ენის სწავლების კურსის დასრულებისთვის გადავეცით სერტიფიკატები.